წარმოადგენა ჩვენი სტუმარი. ვეგანოზი მამა საფა ჭიკაიძე გახლავთ ჩვენი სტუმარი და განსაკუთრებულად დიდი მადლობა მას. განსაკუთრებულად დიდი მადლობა მამა. მოგზანებისთვის და თქვენი მეგობრები, თქვენი სულიერი შულები, ჩვენი მეგობრები და ბაკის მაცხოვრის ფერიცვალების ტაძრის გუნდის ნაწილი. გუნდის ნაწილი, ხო და რა თქმა უნდა, წინა უცხო. მირზა მოდებაძე, ემზარ ბუიღლიშვილი და მიშა წითელაშვილი, მოკლედ აი ესეთი მუსიკალურ როგორ გავიცა, მუსიკალურ მრევლური გალობლური დილა დავიწყეთ და მუსიკალურ სულიერ ჰარმონიებში. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმრები, მოგესალმები და დილა მშვიდობის. თქვენს მადლობა და დილა მშვიდობისა თქვენს, იცოცხლე. კი, მამაოთ უნდა დავიწყოთ წესით საუბარი, მაგრამ მოდი რა ვქნათ, ის ცოტა დავარღვიოთ ახლა ეს რაღაც. როგორ მოახერხეთ და დაიყოლიათ რომ მამაოს ემღერა ესე იგი პირდაპირ ეთერში თქვენ? ძალიან შეიძლება თქვენ მამაო საჯაროდ. ო, ნუ ახლა ეს ძველი ფაქტია, როგორ მოახერხეთ და მე შევეკითხეთ მამაოს ნამდვილ ვერსიას. პირველ რიგში დილა მშვიდობა. მოგესალმები თქვენ და ჩვენს მაყურებელს სრულიად საქართველოს. ჩვენი უსაყვარლესი, ესე ვთქვათ, ტაძარი ჩვენი მამების ხელმძღვანელობით და ჩვენი გუნდის წევრებით, ასევე მრევლით, თბილი მრევლით, გამოირჩევა იმით, რომ ძალიან ხშირი ურთიერთობა გვაქვს მამებთან, განსაკუთრებით მუსიკის დარგში. მამა საბა შესანიშნავად მღერის ანსამბლ ძლევარში მოღვაწეობდა, დარიალში, ხო, ესე ვთქვათ, ჯელობაში და შესაბამისად თითქმის უამრავი ქართული სიმღერის სამივე ხმა იცის და მათ შორის საგალობლებიც. ასე რომ ძალიან ხშირად ჩვენ ერთად მღერით ხოლმე მთელი გუნდი და ეს არავის არ გაუკვირდება რომ ამას საბასთან ერთად. ამ სიმღერის შესახებ მინდა რომ გვითხრა, იმიტომ რომ როგორც ვიცი სოციალურ ქსელში ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა ამ სიმღერას კონკრეტულად. კი, ერთ-ერთი ახსარების დროს, არ ვიცი ემზარი აბარებდა, მიხეილი თუ მე თუ რომელიღაც ჩვენგანი, შემდეგ მამას საბასთან ერთად ვისხედით ტაძრის წინ. მაინც ერთნაირი ამბები გაქვთ მოსაყოლი და შუა ქუჩაში და ესე ვთქვათ, უცბად, არ ვიცი, სპონტანურად წამოვიდა რომ დაიწყო ემზარმა თუ მამაომ ეს სიმღერა და აი ესე ვიღიღინე. შემთხვევით ჩვენმა ერთმა მეგობარმა გადაიღო იქვე მამებიც ისხრი და ერთ-ერთი მე. და ესე აი ტვირთა სოციალურ ქსელში და სათქმელი იქ. ძალიან თბილი და ესე ვთქვათ, კარგი გამოხმაურება მოყვა. აი ესე დაგვდებენ მამაო, აი. მამა საბა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მობზანებისთვის და აი გვითხარით ახლა აი ამბებს ბიჭების შესახებ, თქვენი ურთიერთობა. ნამდვილი ვერსია გაინტერესებს. ხო, ნამდვილი ვერსია მაინტერესებს, როგორ იყო? ხო, სინამდვილეში რომ დადგმული იყო ეს ყველაფერი, ვიცი. ჩვენ მომაყურებელმა არ დაიჯეროს. დილა მშვიდობისა, კეთილი ხალხო, კიდე მოგესალმებით. მიხარია ხოლმე და სიამოვნებს ხოლმე თქვენთან სტუმრობა ყოველთვის. ჩვენც ძალიან. მართლაც ასე იყო, როგორც მიჯზა მოყვა, ეს ძალიან ისე სპონტანურად მოხდა, ძალიან უბრალოდ, იმიტომ რომ მართლა ხშირია ესეთ შემთხვევები, როცა ჩვენ ახლა თუ თქვათ, ახლა მეც მწალია, შედარებით მოცილთავად ბიჭებიც იქვე არიან. ყოველთვის ეს ბავშვობიდან ესე ვიყავი, რომ ყოველგან სულ ვცდილობდი, რომ რაღაც ისეთი სასიმღერო წრე შეუმეკრიბა გარშემო რა და რო ვიცი რომ ეხა მღერიან, გალობენ რაღაცა და ერთად ვართ ხოლმე, ყოველთვის რაღაცას ვღიღინებთ ხოლმე რა, ხან ვინ დაიწყოს, ხან ვინ და ეხა ჩვენც ეხა ყვებით ხოლმე რა. ვინმე თუ დაიწყო, ჩასაფრებულები ხართ ხოლმე. დამთავრებული ამბავია, მერე ეგრე ვიკრიბებთ იქვე. წარმოიდგინე ამ ხელა ბედნიერებას უბრალოდ ისე გამიტანო. ხო და მართლაც აი ეს რაღაცა ვიჯექით სკამზე რა და სულცებ ეხა ვიღაცამ წამოიწყო და დავიწყე ჩვენც ვიღინე. აი ჩვენთვის ვიღიღინეთ უბრალოდ, აი ძალიან ჩუმა წნარად რა და მართლა გადაგვიყო, არ მახსოვს მე გადაგვიყო რა და მე რაღაც ესე გახმაურდა ეგ ამბავი. გვარს არ დავასახელებს. დაიხო ხო? თან ჩვენ მეგობრებმა კრისტოფერმა. ხო და თან მე თვითონ მიყვარს ეს სიმღერა ძალიან. რაღაცა ერთი ხე ისე მესიამონა. გულში ჩამდომი. ო ესე თბილ ჯე ზოგადად ლაგიძია რაღაც უტკბილესი და ულამაზად გენიოსი კომპოზიტორი. ეს სიმღერა კიდე რაღაცა განსაკუთრებულად თბილია და თბილია რა და სხვა ჩურს არ არის ხე ესეთი გავრცელებული და ესეთ პოპულარული მახსოვს. ტრიუსი მიმღერო. ეს მაგ გააცოცხლა თავის დროზე და კარგად, ძალიან კარგი ვერსია გააკეთე სამისი რა და მერე ნუ აიცა და მაინც ატაცებული არ არის, მაგრამ ძალიან მეყვარს და ძალიან კარგი სიმღერაა რა. მე ვისურვებდი რომ თქვენ ტკბილი ხო, ხშირად გვესმოდეს ხოლმე აწუკეს საჯაროთ. ხო, ამ ყოლები კიდე იმდენი ხავს აკეთებს. ძალიან ბევრი. მომიმენ რამე და მოკლედ დიდი მარხვის პერიოდია мама, რა თქმა უნდა ჩემ თემაზე გადავიდეთ. ხო, აუცილებლად მარხვის მნიშვნელობაზე მინდა რომ ვისაუბროთ.
და განსაკუთრებულად, რა თქმა უნდა, ვიცი რომ ზოგადად უნდა გავითვალისწინოთ, მაგრამ აი ამ პერიოდში განსაკუთრებულად რა უნდა გავითვალისწინოთ და ვიცი რომ ეს ვრცელი და ისეთი თემაა, მაგრამ აი რაღაცნაირად რომ ამაზე მოკლედ ისე ვისაუბრეთ. შეძლებს დაგვარად. შეძლებს დაგვარად. დავსერიოზულდები მაშინ და რაღაცავით ვიტყვი. რა თქმა უნდა, დიდ მარხვაში ვართ ჩვენ ახლა და დიდი მარხვა ყველაზე მნიშვნელოვანი მარხვა არის. რატო იწოდება დიდი ეს დიდი? არ მინდა ვინმე მიფიქროს რომ ეს რაღაც ხანგრძლივობის გამო ქვია ეს სახელი, არ არის ასე. მიუხედავად იმისა რომ ყველაზე ხანგრძლივიც არის, ისედაც ეს სახელი მას აქვს მინიჭებული არა ხანგრძლივობის, არამედ მისი შინაარსიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი მარხვა. მე მინდა გითხრათ რომ წლების განმავლობაში პირველ საუკუნეებში არსებობდა მხოლოდ ეს მარხვა. მოგვიანებით დაემატა უკვე ეს დანარჩენი სამი მარხვა, რომელიც არის პეტრე პავლოვის, მარია ომბის და შუბის მარხვები. იყო დიდი მარხვა, ანუ საადგომო მარხვა, რომელიცაც მთელი წელი ემზადებოდა ეკლესია და დღესაც ასეა ფაქტიურად. მთელი წელი, მთელი ლიტურგიკული წლის განმავლობაში ეკლესია ემზადება აი ამ მარხვისთვის, აი ამ დიდი მარხვისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ამ დროს ემზადებით ქრისტეს უნებებისთვის, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე მტკივნეულიაც მოხდა კაცობრიობის ისტორიაში, მოხდა ეს, რომ ადამიანებმა მათთვის სახსნელად მოსული ღმერთი ვერიცნეს და ჯვარზე გააკეთეს. ნუ აი ამაზე ტრაგიკული არაფერი არ მოხდა, ამიტომ არის ყველაზე ტრაგიკული დღე მთელი წლის განმავლობაში, წითელი პარასკევი, როცა ადამიანებმა ღმერთი სიცოცხლის წყარო, თავად სიცოცხლის, სიცოცხლის მომნიჭებელი სიყვარული ჯვარზე გააკეთეს, როგორც დამნაშავე. და მანაც უდიდესი სიყვარულის გამო ჩვენც მიმართ, იმიტომ რომ მან გაითავისა თითოეული ჩვენთაგან ის ცოდები, როგორც ჩვენი საკუთარი, როგორც თავის საკუთარი ცოდები, ისე მიიჩნია მან ჩვენს მიერ ჩადენილი ცოდები და აი ამ ყოლაფრის გამო ჩვენი კუთვნილი სასჯელი მიიღო და ჩვენი კუთვნილი სასჯელით დაიტანჯა ის. ის რა ჩვენ რეალურად გვეკუთვნოდა, მან უცოდველმა ისე რომ საერთოდ არ ეკუთვნოდა ეს ტკივილები და ეს სასჯელი იტვირთა და გამოგვიხსნა ჩვენ აი ამ მონობისაგან. მაგრამ რა თქმა უნდა ეს ძალიან დიდი რამ მოხდა შემდეგ აღდგომით, მაგრამ მანამდე თავისთავად ის ფაქტი, რომ ადამიანებმა ჩვენთვის გამოსახსნელად, ჩვენ საშველად მოსული სიყვარული, განკაცებული სიყვარული ჯვარზე გავაკარეთ და მოუკალეთ. ნუ ახლა ამაზე მძიმე და აი სათქმელადაც კი უმძიმესია ეს, რომ გაიაზროს ადამიანმა, შეიძლება ჭკუიდან შეირყეს რა გავაკეთეთ. აი ამ ყოველთვისთვის ვემზადებით, ამიტომაც არის უწინასწარი მოსამზადებელი პერიოდი უძღვის ჯერ დიდი მარხვის დაწყებას, რამოდენიმე კვირიანი, რომ სულიერადაც ფიზიოლოგიურადაც ხდება შემზადება ადამიანის, ამიტომ ჯერ ყველიერის კვირაა, შემდეგ იწყება უკვე მარხვა. და შემდეგ უკვე ყოველ კვირას თავისი კონკრეტული დათურთვა, ყოველ კვირას თავისი სახელი ქვია დიდ მარხვაში და ესე ნელ-ნელა, ნელ-ნელა ეტაპ-ეტაპ შევყავართ. წმინდა ეკლესიას აი მარხვის განმავლობაში და ნელ-ნელა მივდივართ ქრისტეს მემბებისკენ, რომ განვიცადოთ ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ განვიცდით ამას და ვერასოდეს ვერ განიცდით ადამიანს, მაგრამ ვცდილობთ, რომ ცოტათი მაინც თანაზიარნი გავხდეთ იმ ტკივილებისა და იმ ნებებისა, რომელიც უფალმა ჩვენს გამო და ჩვენს გამოსახსნელად ვიტვირთა. და შემდეგ უკვე, რა თქმა უნდა, ამას მოყვება ენით გამოუთქმელი სიხარული აღდგომისა და ეს არის უდიდესი დღე, აი როგორც წითელი პარასკევი, ძიმე პარასკევი გახლავთ უმძიმესი დღე კაცობრიობის ისტორიაში, ანალოგიურად ის რაც მოხდა უკვე ჯვარცმიდან მესამე დღეს, აღდგომა გახლავთ უდიდესი და ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე ნათლით მოსილი დღე. ამიტომაც ეწოდება აღდგომას ბრწყინვალე აღდგომა, იმიტომ რომ ბრწყინავს თავისი დიდებულებით და ანათებს ესავე. ამ მარხვასთან ერთად, მარხვა რა თქმა უნდა უზარმაზარი თემაა და არ ვიცი ახლა ჩვენ რამდენად ვეყოფა ახლა ჩვენი ქრონომეტრა. არ გვეყოფა, მე ვეცდები რამდენადაც შესაძლებელია ეს ლაკუნურად თქვა ამის შესახებ. ამ მარხვასთან ერთად ასევე პირველადი მარხვა არის, აი რომელიც უდიდგანვე არსებობდა, ეს არის ოთხშაბათის და პარასკევის მარხვა. ანუ აი ეს ორი მარხვა იყო, დიდი მარხვა საავადგომო და ოთხშაბათის და პარასკევის მარხვა, რომელიც ისტორიულად თავიდანვე იყო ყოველთვის. ოთხშაბათის და პარასკევის მარხვაც ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ჯერ შინაარსობრივად ვიტყვი, იმიტომ რომ ოთხშაბათი გახლავთ ის დღე, როდესაც იუდა მოციქულმა გასცა მაცხოვარი და აი ამ დღეს ვიგონებთ მუდამ, როდესაც ოთხშაბათს მარხულობთ, რომ ესეც რა თქმა უნდა მძიმე დღე არის და თითოეულმა ჩვენგანმა უნდა გავიაზროთ, რომ ეს იუდამ კი არ გააკეთა მხოლოდ, ამას ვაკეთებთ თითოული ჩვენგანი იმ დროს, როდესაც ღალატობთ ღმერთს და ღალატობთ ღმერთს ყოველთვის, როდესაც ჩვენ არჩევან ცოდვისაკენ ვაკეთებთ და არა ღვთისკენ, არა სიყვარულისკენ. და პარასკევი დღე
როგორც დღე, როდესაც ჩვენ ჯვარზე გავაკარეთ, ჩვენთვის გამოსახსნელად მოსული ღმერთი და აი ამ დღესაც ყოველთვის არა მხოლოდ წითელ პარასკევს, არამედ ყოველ პარასკევს ვიგონებ ჩვენ ამას, რომ პარასკევი დღე იყო, როდესაც მოხდა ეს საშინელი ტრაგედია და ამიტომ ოთხშაბათს და პარასკევს მარხულობთ. ეს შინაარსობრივად და მარხვის თვალსაზრისითაც რომ შევხედოთ, ანუ აი რა სულიერ სარგებელს გვაძლევს ჩვენ ეს ყველაფერი, ხო? მე აი რაღაცნაირად ესეთ შედარებას ვაკეთებ ხოლმე, როგორც რაღაც კონტრასტულ შხაპს ისე ვადარებ ხოლმე ოთხშაბათსა პარასკევის მარხვას, იმიტომ რომ როდესაც ერთიანად გრძელი მარხვა, ერთი რომ გადაეწყობი ადამიანი ამ მარხვას, მე როგორ იოლია რა და ნუ შედარებით რა თქმა უნდა. მაგრამ აი როდესაც ერთი დღე მარხვაა, მეორე დღეს ხსნილია, მერე ისე მარხვაა, მერე ისე. აი ეს ძალიან რთული ხო აი ჩვენი მეგობარი სწორად აღნიშნავს, თუ წვალება მართლა რთულია. ეს ძალიან ხვალერდალიო. ხო, ძნელია ძალიან და მერე მიდის იქ ჭიდაობა, რომ აი აღამოვა და შეიძლება უკვე გავიხსნილოთ, აი ღამის 12 საათამდე თუ აი მანამდე, მოკლედ მთელი ამ არა და ქართულმე წარმომიდგენია. ორი წუთი დამჩადა. ხო და რატო ვადარებ ახლა კონტრასტულ შხაპს, იმიტომ რომ აი როგორც კონტრასტული შხაპი არის ერთადერთი ვარჯიში სიზღძარულობისათვის, ეს არის ცნობილია ახლა სამედიცინო წრეებში, ანუ იმ კონტრასტული შხაპი ცხელი ცივი ცხელი ცივი სიცხავრი ფართოვდება ვიწროვდება ფართოვდება ვიწროვდება, ანუ ერთადერთი ვარჯიშია და საუკეთესო ვარჯიშია და ჯანმრთელობისთვის არის არაჩვეულებრივი რა, იმიტომ რომ ხა სიზღძარულობია ადამიანი, ხო? აი ზუსტად ესე არის, ოთხშაბათსა პარასკევის მარხვა განსაკუთრებულად აწრთობს და აძლიერებს ადამიანის სულს რა. გაგძლო მარხვასთან დაკავშირებით. აი მე რა მინდა ვთქვა? ხო, არა არა, მინდა რომ ყველაფერი მოასწრო და ამიტომ აი კიდე ერთი მნიშვნელოვანი რამე რაც მინდა ვთქვა მარხვასთან დაკავშირებით, რაღაც აი მე ვფიქრობ, რომ ძალიან საყურადღებოა რომ გავიაზროთ, რომ აი თვითონ მარხვის არსი რა არის, ნახეთ. მარხვა დაგვიდგინა ჩვენ უფალმა იმისთვის, რომ ჩვენ ვისწავლოთ თავისუფლება. ეხლა ამას ახსნი რას ნიშნავს, ნახეთ. ჯერ თვითონ სიტყვა თავისუფლება რა მოვლენაა, მოდი გავიაზრო. თავის უფალი რო არის ადამიანი. დღეს თავისუფლება სამწუხაროდ სხვანაირად გვითარგმნიან, რომ თვითონ თავისუფლება არის აგვირახსნილობა და როცა ადამიანი ყოლა თავის რაღაცა დაბალ ემოციას და ინსტინქტს გასაკანს აძლევს, რომ რაც უნდა ის გააკეთოს. ესე არის. ეს არის ზუსტად მონობა. თავს გვახვევს თან ყოლაზე თავს. იარ ეს თვადო არის. ეს არის ზუსტად მონობა შენი საკუთარი დაცემული ბუნებისა და აი მონობის მერე აი როგორც ვიზურა პროპაგანდა და ამის რაღაც აფიშირება, ეს არაფრით არ შეიძლება დაუშვებელი. თავის უფალი არის ადამიანი, რომელიც თავის თავს ფლობს, რომელიც თავის ინსტინქტებს, თავის სურვილებს მაღლა დგას, რომელსაც ემორჩილება თვითონ თავისი სურვილები. ეხლა რას ნიშნავს, რომ მარხვა გვასწავლის თავისუფლებას? აი ნახეთ. რა მოხდა 64-ში გავიხსენოთ. პირველი მარხვა სათავეს იძებს იღებს სწორედ 64-დან. იქვე დაუდგინა უფალმა მარხვა ადამს და ევას, როდესაც აი ამ საოცარ ნეტარ გარემოში დაადგინა ღმერთებად, იმიტომ რომ ადამიანი ღმერთად შეიქმნა, ღმერთის ხატად და მსგავსად და უთხრა, რომ ეს ყველაფერი ხილულის და უხილავით შენთვის შევქმენი მე. უთხრა ადამს და ევას და ეუფლე ამ ყველაფერს. შენია. შენიყავი ამის პატრონი, ამის განგებელი, ამის ღმერთი. ამავდროულად დაუდგინა მარხვა. ერთი შეხედვით თითქოს რაღაცა პარადოქსია გაგვიკვირდება, ხო? რომ აი რატო შეუძღუდა რაღაც. მაგრამ აი ამაში ეს სწორედ საქმე, რომ სხვანაირად ადამიანი თავისუფალი ვერასოდეს ვერ გახდებოდა. რითი იზომება სიყვარული? სიყვარული ხო იზომება ერთგულების უნარით, ხო? აი როგორ უნდა დავამტკიცო ახლა მე მაგალითად თქვენ რომ მიყვარხართ, ხო? საქმე სიყვარული ხო სიტყვა არის საქმე, აი როგორც ეს ძალიან ისე ცნობილი მქადაგებელი ამბობს რა, რომ სიყვარული არ არისო არსებითი სახელი, ზმნა არის, მოქმედების გამოხატული სიტყვა, ანუ სიყვარული დასტურდება. უფალიც ამბობს ხო, რომ თუ მე გიყვარვარო, ჩემი მცნებები დაემარხე, ანუ დამიდასტურე შენი სიყვარული, პატივი მისი და მოიქეცი ისე, როგორც მე გამეხარდება, აი როგორც მშობლის სიყვარული, როგორ უნდა დაადასტუროს სიყვარული შვილმა, ხო? ისე უნდა მოიქცეს, რომ თავი არ მოჭრას, არ შეარცხინოს და პირიქით, მშობლმა იამაყოს, ხომ ასე? რა თქმა უნდა. აი ესეთი რაღაცა ხდებოდა, ანუ ადამიანის სიყვარული ერთგულებით უნდა დადასტურებულიყო, ადამიანი თვითონ უნდა დარწმუნებულიყო თავის სიყვარულში ღმერთის მიმართ და ეს ერთგულება როგორ უნდა დაედასტურებინა? უნდა დაედასტურებინა პატივისცემით ღვთისადმი. სხვა მცნება იქ ადამს არ ქონია და ევას. ერთადერთი მცნება, რომელიც დაუდგინა, ერთადერთი რამ რისი დაცვითაც და ერთგულებითაც უნდა დადასტურებულიყო მათი სიყვარული ღმერთისადმი, აი ეს იყო. ვერ თვალთ რა ეს გააკეთე.
amas, nu șehebi. Dar ai mitorul atsualev, dar ai mitorul cu atragat să misi tanjo undu, dar o echlai, uhure, dar și ce-am vara. Aia gamul indevodar, adameni, ativ sem, da, mișe mă cumestuar. Șeed zlotuara, misi sihuarul izgamul, rahat să ze uariet cu. Nahita este za anișnuluan. Șentu uarist că marșe ghidzlie, șentu rahat să ze tau ișecaui barșe ghidzlie, mi se rana iratunda gaigo tau ișupali hartuara. Șeni tau ișupali, șeni tau ișgam cargoli hartuara. Logurunda mihute magaz, șentu arșe ghidzlie, dar gansa zgurisa cu tartau și ro. Sihuarul izgamul, vihați sihuarul izgamul, rahat să ze uarit cu. Ai esaris marhui sarsi roițul de ce mă zic pasul. Ai am șem tvoși, stresat se esaris, am roțat, atom marhul uce. Ce marhul uce, zusta timitor, am itaho ta stolu, ce ni se hoarul uce, merte sa nu, ce ni arceva ni sa nu. Ce risu, ce ni arceva ni upale, da mere. Am arceva ni sluv verd gulep, ce ni. Da vi sa ulot tavi suple, ai practicul im hare su ganu hilot, horu ai. Ce ru dres, sačmo li se gan șevica, sau sa hace kemri, li sačmo li se gan ho. Dar atunci când zălim, scholuri producte, mitrot, scholuri producte, iar un taur este atât, este chemrieli, sačveli, nu e harie, nu e harie, nu e harie, vegetarianele, visum, tot scenariul urce, nu e harie, masi urat, s-ar tot snobili, urat, scholuri, sako, veri, supru, chemrieli, ho? Chemrieli, sagan, vei cauve, taus. Dar am holot, sako, bisegan, dar am zogadat, si am un bisegan, izhudau, sadamian, taus. Socru, tirtova, sad, zhudau, ar, arzalau, sva, arm, zhudau. Mitorul nacurt, hiesurt, hirtu, bahtu, isegan. Casar tobi, ragața, sașorle, bebi, isegan, ishudau, sau, sau, maximal urat, stilul, siamuneba și ishudos, siamuneba se uarit cu asta. Da, amiti, isaulus, sodu, isegan, tauis, mozgudau, mitorul, adamian, ispuneba, rad, stai, sa, sodu, masmere, midrek, iliari, sodu, ian, siamuneba, isegan, da, șentu, cuci, vermotoke, da, șent, sačum, isegan, verșeri, ca, da, Rugușei ca au tăuș mrișcane bisegan, rugușei ca au tăuș gânkit cu bisegan, rugușei ca au tăuș situs pțolul bisegan, am partaune bisegan, ce uzele vilia, am îi tomari sero, rugurt ce ne, tăuși ca au mecanism care ți dă egiu absolutul, rugurt, gemrieli să ajungi bisegan ce ca au tăuș zustat de ce, își suco ce ne gamut stileba, rohingali o gindu de dar ce jamme, da tăuși ca au da ajobi ce ne tăuș, ca imar jo ce ne tăuș, își suco ce ne gamut stileba, da zustat am gamut stilebit, mai rău că xual. Și ei caută asta, văd că vrează bisegan, gălkit cu bisegan, adam mizet sudist cu bisegan, da, asta și nu da, asta. Am mai amă și cu ehmareba, ce un marho, da, ești marho, ești arsi, mi-a dat o radu, ești odet, ce un marho, ești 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 ai aset cadagebas romul usment cum mehrar. Ești orișit cu smet, ai uvit cu etraga. Martla ai indenet sa amuri, ai șventa cop, ai te dezge pisebi, ai gus pe ulat uitui. Albat, telic horba mici de holm, marhu izda sa, albat e te dirti marhuari, e hlap, e roli, romul sa, e sa, e tot problem marmo, sa aranaini, da, ai șventa garemo, amasinata cu engada se mașii, visi visi aburat kideva, șventa zar, iseti ai susva garemo, se susva si parul, ai sa, ai la ertmanet su rubadza, da, ai sa, ai la zimaga, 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 ai ai încărcat să acționezi stilul tău, voi simți că voi da, medzalian mi-a fost. Nici nu a fost. Ai martfa magrad mi-a fost, da, madluba, mestru, momesa, sașoluba, ai eset halta nertat, muhtari ca uida, a se tocat, efti ursit, va mesmet ca da, game sina kideva. Da, bergi, vii sinit, ca da, pe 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 sinit, ca da, Cari, iva delis suna sa. Amasos
Gipnoză ce au tăi? Iți amoreba, mama o să cobeli, magan să cotrebit kido. Am duilat. Mama, ești să îți gipnoză tu și gipnoză. Urim kido. Ce în guac să se tiară ce olbru rubrica, să dați să mă lasuli anul să fiu tot xame. Mă mi-a dat cu ani azi mă uiți bine, am dinet niște nolovani, mă kivici, mă gram, mai întâi cu ani azi. Demografiul lizer distuistă, zogadet, ras urce tot xame, ahalbeda o jachta, ahalbeda de dedet gan să cotrebit. У агресад მნიშვნელოვანია, так, у агресад მნიშვნელოვანია. Მე თვითონ ეხლა მაგახსენებდა თუ ეხლა ბრავალშვილიან ოჯახებში ვითვლები ეხლა ხუთი შვილის мама ვარ და მე რო გითხრათ სიმართლე ხუთი შვილი მე ცოტა ვიყავ. იმიტომ რომ ერთხელ იყო ჩემეული ხსენებს ხოლმე ხშირად მოხდით მოკლედ ერთ-ერთი ბრავალშვილიანი მოძღვრის შვილის ქორწილში ვიყავით რა, ანუ მისი ძალი ჩემი სულიერი შვილი იყო და ნუ მოკლედ იქ ვიყავით რა და შეიკრიბენ სულ ბრავალშვილიანი მამები რა და მოკლედ ერთმა თქვა რომ აიო მე 11 შვილი მყავს მეორე მე 12-იო მესამე მე 9-ო მესამე 8-ო ჩემი ხუთი შვილი სადგან მოჩენილიყავ არ ვიცი ისე შემო ეს კონტაქტია გეულე მე ჯერ უცოლო ვარ მეთქი მოვიტყვე არა ეხლა ვაპირებ მე მე დაო დასაუნდებელი ვარ მეთქი ხოდა ეხა ეს ხუროვით რა თქმა უნდა ისე ძალიან მნიშვნელოვანია ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანა ჩვენ ხუთაშორის ხალხი ტრაგიკული სტატისტიკა უნდა გითხრა ძალიან ისეთი რა მნიშვნელოვანი რა რომ ჩვენ იმ ერებს მივეკუთნებით რომელთა შორისაც შობადობაზე მეტი არის სიკვდილიანი ეს ძალიან ძიმე რაღაცა ისეთი კატასტროფული ისეთი მცირე რიცხოვანი ერისთვის როგორიც ჩვენ ამიტომ უაღრესად მნიშვნელოვანია რომ ჩვენ გავაჩინოთ რაც შეიძლება მეტი შვილი. ქვეყანას გავაჩინოთ შვილები ახალგაზრდა უნდა იყოს რა თქმა უნდა თქო ჩვენ ხა როცა ჯვარცზე თხოვნა ოჯახს რა ჩვენთან დაძერში ყოველთვის ვეუბნებით რომ იყოლიან ბევრი შვილი პატრიარქს ყოველთვის თელი თავისი მოღვაწეობის განმავლობაში არაერთხელ უთქვამს ეს სულ ეუნე ყოველს ეუნეოდა შვიდი შვილი იყოლიეთ. მე მეშვიდე ვარ ოჯახში რა და პატრიარქი ვარ და ხო შეიძლება რომ თქვენს პატრიარქი გამოვიდესო რა იცი იქნება პატრიარქი გამოდესო და ამით ეხა პატრიარქს ხე მოგესწრებ საოცარი უმორი გზნობა კი ნამდვილად ხო და შვიდი შვილი ყოლით იქნება რომელი პატრიარქი გამოგივიდეთ ხო და არ არის აუცილებელი პატრიარქი გამოვიდეს მაგრამ კაი ქართველი გამოვიდეს კაცო კარგი ადამიანი გამოვიდეს მოსიყვარული ადამიანი გამოვიდეს ჩვენ ბევრი გჭირდება და პატრიარქმა აი მართლა რაც შეიძლება ყველაფერი გააკეთა და ყველაზე დიდი ნაბიჯი ამ მიმართულებით მის მხრიდან ის იყო რომ თქვა რომ მესამე და შემდეგი შვილის ნათლია მე ვიქნები ხო და აი რამდენი ბავშვი გაჩნდა მე პირადად რამდენი ვიცი ხო აი 60000 აჭარბებს უკვე პატრიარქის ნათლობის
რიცხვი ხო და ეს მთელი ჯარი არის, კაც უზარმაზარი აუდენობა უკვე. Და კიდევ რამდენი ადამიანი შეიძლება რომ დაიბადოს ხო და ამიტომ აი ეს უაღრესად გჭირდება ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ დემოგრაფიულად რთულ მდგომარეობაში ვართ და ძალიან გჭირდება რომ გავრავლოთ საქართველოს გჭირდება სიმბაბე ბევრი შული გჭირდება კი ბატონო გეთანხმებით აუცილებლად მოდით სანამ დაგემშვიდობებით ჩვენს მიშას რომელიც არ თუ ისე ხშირად გვსტუმრობს ხოლმე რატომ გაცა აგვითვარტუნა სანამ ეკლესია არ ჩავრთეთ საქმეში ესე იგი მოვიწვიეთ აქამდე შენ დრო რომ არ დაკარგო იქ რაღაცა ფანდური გაქვს შესაერთებელი ამიტომ შენ გადაგიპატიჟებ და აი იმ სიმღერით დაგემშვიდობებით ჩვენ მანამდე ასე დროს გამოგვიჯავთ კიდე ესე იგი მადლობები სათქმელად დიდი მადლობა მირზას ამბი ბიჭო მომგზანებისთვის აი მადლობა მამასაბას რომ მამასაბას განსაკუთრებული სტიმული რომ მოსულიყავით იყოს ყოველთვის სულ არ კონდეს ხელის ჩამოსადები არის ფართოდ ღია არის ასეთ სტუმრებისთვის კარი და იქნება კიდევ მოვასწროთ ესე იგი აღდგომის დღესასწაულის დადგომამდე თქვენი სტუმრობა თუ გამონახავთ დროს სიამოვნებით იმიტომ რომ მართლა მარტო გართობისთვის არ არის ჩვენი გადაცემა, მაყურებელს ძალიან სჭირდება თქვენი ხადაგება, უბრალოდ დამოკიდებულება იმ ადამიანების, ვინც აი ესე ცდილობს და ცდილობთ რომ რაღაცა უფრო მეტნაკლებად რა თქმა უნდა სწორად ვიცხოვროთ, თორე ახლა რა თქმა უნდა იდეალური ის კარგი ბავშვები ხართ. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა.